მოგესალმებით. Ამ ვიდეოში ვისაუბრებთ საქართველოში გარდაცვალების სტატისტიკასთან დაკავშირებით, თუ რითი ხდება ადამიანების გარდაცვალება საქართველოში, როგორც სტატისტიკურად, ასევე თუ რა არის ამის გამომწვევი მიზეზი. რაღაც გარკვეულ შემთხვევებში რთულია ზუსტად დადგინდეს თუ რა იყო მიზეზი ადამიანის გარდაცვალების, მაგრამ არსებობს ასეთი ევროსტატის სტანდარტი, რის მიხედვითაც ასევე საქართველოში აღირიცხება ადამიანების გარდაცვალებები და დავიწყოთ, მოდი. როგორც გითხარით, 10 წლიან პერიოდს მოიცავს ეს სტატისტიკა. და მთავარი მიზეზი 52% აგერ ხედავთ, რომ არის სისხლის მიმოქცევის სისტემა. სისტემა, რომელსაც მიაქვს ნუტრიენტები, ჟანგბადი და ცილა, ცხიმი, ნახშირწყლები და უამრავი სხვა მინერალი, ვიტამინი, უჯრედება მდე. ანუ ეს არის მთავარი ქსელი, რა, დაწყებული გულიდან, რომელიც ტუმბავს სისხლს და არტერიებით ყველა უჯრედთან, შემდეგ კაპილარებამდე და შემდეგ უკვე უჯრედს შორის სითხეში და უჯრედს შორის სითხიდან უკვე იღებენ უჯრედები, აი ყველაფერს სისხლი აწვდის უჯრედებს. რაც უფრო დრო გადის, მით უფრო მეტი არგუმენტი არის, რომ თითქმის ყველა დაავადება იწყება აი ამ სისხლის მიმოქცევის სისტემასთან დაკავშირებული პრობლემებით, როცა ესა თუ ის უჯრედი ვერ იღებს საჭირო ნუტრიენტებს. და ლოგიკური არის, რომ ეს არის მთავარი მიზეზი გარდაცვალების, ხო? გამოხატულება ამას აქვს ათეროსკლეროზში, ესეთ დაავადებაში, ეს არის ნადები არტერიის, რომელიც, ბევრს გონია, რომ ბლოკავს სისხლს და კი ბლოკავს კიდეც რაღაც კუთხით, მაგრამ ძირითადი მიზეზი არის მაინც, რომ ეს იქ არსებული ნადები ძვრება და შემდეგ წარმოიქმნება სისხლი დედდება და სისხლის მიწოდება იზღუდება. ამაზე ქვემოთ დაწვრილებით ვისაუბრებთ. ეხლა უბრალოდ კი ჩავყვეთ სხვა მიზეზებს. მეორე მიზეზი არის სიმსივნეები, რომელიც არის 17%. მესამე ეს არის სასუნთქი სისტემა. გარე მიზეზები, ავარია, ომი და ასე შემდეგ 5%, კორონავირუსი არის 4%, იმიტომ რომ ეს სტატისტიკა მოიცავს ასევე 2021-22 წლებსაც, საჭმლის მომნელებელი სისტემა, დიაბეტი და ასე შემდეგ. და ბოლოს არის ყველა სხვა 2%, ხო? აქ არის 492,301 ადამიანი სტატისტიკურად დაფიქსირებული, რაც არის დღეში საშუალოდ 135 გარდაცვლილი ადამიანია ამ 10 წლის განმავლობაში. აქ საინტერესო კიდე ის არის, რომ რაც ვახსენე ვიდეოს დასაწყისში, გარკვეულ შემთხვევებში რთულია ზუსტად დადგინდეს, თუ რითი გარდაიცვალა ადამიანი და აი ეს 22% გაურკვეველი შემთხვევების მე ამ სტატისტიკაში გავანაწილე იგივე პროპორციით, რა პროპორციითაც დანარჩენი 78% იყო განლაგებული და ვფიქრობ, რომ ეს ლოგიკური არის და დიდი ალბათ ასე იქნება. ასევე უნდა ვთქვათ, რომ აქ არის საბოლოო ვთქვათ მიზეზებზე, გარდაცვალების მიზეზზე, როგორც დაავადებაზე საუბარი. თუმცა თუ რამ მიგვიყვანა აქამდე, რამ გამოიწვია ეს, შეგვიძლია უფრო მანამდე მიზეზების ჩამოთვალოთ, ხო, მაგალითად საკვები, ცუდი სტრესი, ჰაერი, რომელიც ჩავისუნთქეთ, ხო, ეს ბევრი მიზეზი გავა, რამაც გამოიწვიეს თუ ის დაავადებები. და აი აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჯონ ჰოპკინზის უნივერსიტეტის სამედიცინო სკოლის კვლევით 2018 წელს, რომ მესამე მიზეზი არის ეგრეთ წოდებული იატროგენული, გამოწვეული ექიმების შეცდომით ან არასწორი მკურნალობით, ხო, ეს იქნება წამალი თუ ჩარევა ასე შემდეგ. ეს არის გარდაცვალების მესამე მიზეზი ამერიკის შეერთებულ შტატებში. 250,000 ადამიანი იღუპება ყოველ წელს ამერიკაში და აი მესამე მიზეზი, ოდენობით, მათ გარკვეული მეთოდით დაადგინეს, რომ არის ეს სწორედ შეცდომები. გავაგრძელოთ, მოდი, სტატისტიკა, ეხლა ქალს და კაცს შორის განვასხვაოთ. აქ საინტერესო არის ის, რომ აი როგორც ჩანს ეს ნარინჯისფერი, ქალებს 47% მეტი აქვს სისხლის მიმოქცევის სისტემით გარდაცვალებები, ქალებში მეტი არის უფრო სწორედ და კაცებში ნაკლებია. ეს ძირითადად გამოწვეულია იმით, რომ კაცებში 3%-ით მეტი არის სიმსივნე და ასევე გარე მიზეზების არის 4%-ით მეტი, ხო? კაცები, ვთქვათ, ავტოავარია იქნება, ეს ომი თუ ასე შემდეგ იღუპებიან უფრო მეტწილად, ასე ვთქვათ რა. თორე არ გონია დიდი განსხვავება, სხვა რამე აძლევდეს აქ მიზეზს. ამ განსხვავების ძირითადად ეს სტატისტიკური განსხვავება. ჩაურავთ, მოდი ახლა სისხლის მიმოქცევის სისტემით გამოწვეულ დაავადებებს.
აქ არის 51% შემთხვევაში უშუალოდ გულის პრობლემები, როგორც ერთ-ერთი ნაწილის აი ამ სისხლის მიმოქცევის სისტემის ნაწილის, რომელიც ტუმბავს ამ სისხლს მთელი სხეულის მთელ სხეულში. მეორე არის ტვინი, იმიტომ რომ ტვინშიც ხდება პრობლემები და ესეც ხდება გარდაცვალების მიზეზი და 20% არის სხვა ტიპის დაავადებები სისხლის მიმოქცევის სისტემის. აი ეს არის არტერია, სადაც აი ხედავთ, ხო, აი ეს ნადები, აი ეს ყვითელი ნადები და აი როგორი იბლოკება, ამ შემთხვევაში წითელი უჯრედები არის ნაჩვენები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ამით შევიწროვებით ნაკლებად არის გამოწვეული, თუმცა ესეც საკმაოდ ცუდი ფაქტია, რომ ვთქვათ, ეზღუდებათ აი ამ ნუტრიენტების მომარაგება უჯრედებს, მაგრამ ძირითადად პრობლემა ხდება, როცა ძვრება ეს და აქ წარმოიქმნება თრომბი, რომელიც ბლოკავს შემდეგ საერთოდ აი ამ არტერიას. აქ ეს მაგალითად თავის ტვინის მაგალითი არის ორი ტიპის პრობლემა, ხო? არის იშემიური და ჰემორაგიული. ანუ იშემიური გულისხმობს საერთოდ იკეტება, ეს არის ან თრომბოტიკ, ხო, აქ რაც არის თრომბი, როცა წარმოიქმნება ადგილზე, ნუ ემბოლიკი უბრალოდ გულისხმობს, ეს თრომბი ადგილზე რო წარმოიქმნება, მიდის სადღაც და იქ იჭედება, სადღაც სხვა ადგილას. და ნუ ჰემორაგიული გულისხმობს, რომ ეს ჰემორაგიული გაცილებით ნაკლებია, ძირითადად იშემიური ხდება. ჰემორაგიული გულისხმობს, რომ ნუ სკდება საერთოდ გაჟონვა, ხო, რაც სკდება ეს უჯრედი არტერია იქნება თუ კაპილარი და ადგილზე ისხმება ეს სისხლი. ხო, ეს შეიძლება იყოს ტვინშივე ან ტვინის გარსში, ასე თქვა. ნუ მექანიზმი რა არის ამ თავარი დაავადების, ხო, ათეროსკლეროზის, ამ ნადების, რომელიც ყველა იმაში არის, ყველა კაპილარში, ყველა არტერიაში და ყველა ვენაში უბრალოდ, ნუ არტერიაში ქმნის ყველაზე დიდ პრობლემას. იმიტომ რომ გამომავალ ყველაზე ძირითადი ის არის, ხო, არტერია არის, საიდანაც ხდება მარაგდება, მომარაგება, ანუ ჟანგბადით გამდიდრებული სისხლის საიდანაც იწყებს მოძრაობას. ნუ აქ არის ორი ძირითადი მიდგომა თეორია რა. ერთი თეორია არის, რომ ჯერ ხდება არტერიის დაზიანება, წარმოიქმნება იქ ფორები და ხდება აი ამ კალციუმის, ქოლესტერინის და იმის ჩალაგება შემდეგ აქ. აი ამ ჩალაგების მერე უკვე იწყება პრობლემა. და მეორე თეორია არის, რომ ჯერ ხდება ჩალაგება და შემდეგ იწყება პრობლემები ისე, რომ საერთოდ არტერია არ ზიანდება რა. მოდი ახლა დეტალურად გავიაროთ ეს. და ნუ მივხვდებით ზუსტად რაში. აი დავიწყოთ პირველი სურათით, ხო, ეს ენდოთელიალ, ეს ნიშნავს არტერიის შიდა ნაწილს და აი ეს ყვითელი არის, წარმოვიდგინეთ, რომ აი ეს ნაწილაკები, რომელიც ჩდება აი ამ არტერიის შიდა მხარეს, აი დავუშვათ აქ ჩაჯდა და შემდეგ უკვე მიდის აი ეს სისხლის თეთრი უჯრედები, ხო, რომელიც პატრულირებენ მთელ 24 საათის განმავლობაში, რო თუ რამე, ვთქვათ, ნახავენ ორგანიზმში შემოპარულს და არა, ვთქვათ, მავნეს ჩათვლიან, რომ მავნე არის, ანუ იმას კლავენ, ხო? და რომ აი სწორედ აი აქ რო ჯდება, ამას თვლიან ეს სისხლის თეთრი უჯრედები მავნებლებად და ანუ შემდეგ ასე ვთქვათ ჭამენ ამას, აი მაკროფაგ, დიდი ჭამელი foam cells ქვია, იმიტომ რომ ნუ დიდი ღრუბელივით დიდდება შემდეგ, იმიტომ რომ ჭამს ამ ქოლესტერინს, ამ კალციუმს, ამ ყველაფერს და ნუ ხდება დიდი და ეს დიდდება, იკეთებს ზემოდან ესეთ გადახურვას, ნუ მერე უკვე ანუ ხდება ამის შევიწრო, ასე ვთქვათ, შემცირება სისქეში და სკდება, აი წარმოიქმნება აქ თრომბი, რომელიც იბლოკება ან ადგილზე, ან შემდეგ მიდის ეს და სხვა ადგილას ხდება გადაკეტვა საერთოდ. რა, ნუ იწვევს, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში ადამიანის სიკვდილს. ეს ყვითელი ხა ნაჩვენებია, რომ ApoB ლიპოპროტეინი არის რა, აი ეს, ნუ ეხლა ApoB ლიპოპროტეინი ეს არის პროტეინი, რომელსაც დაყავს ცხიმი, ქოლესტერინი, რასაც დაყავს, ასე ვთქვათ, ორგანიზმში. სხვა შორის ეს ApoB ქოლესტერინზე უფრო აკურატული საზომი არის, თუ რამდენ მიდრეკილი ადამიანი ათეროსკლეროზის გაჩენა, ანუ ათეროგენულობის ინდექსი, ხო, რასაც ვეძახით. მარტივად რო ვთქვათ, ეს არის თუ აი რამდენი ქოლესტერინის და ცხიმის და ტრანსპორტირება შეგვიძლია, ანუ რაც უფრო მეტი არის ApoB, აი ეს პროტეინი, აი ეს ყვითელი აქ რაც არის, მით უფრო ბევრი ქოლესტერინის აღება ტარება შეუძლია ანუ სისხლში, ხო? ამ იმას პროტეინს და რაც უფრო მეტი ტარება შეუძლია, ანუ მეტი ავტობუსი არის, უხეშად ვთქვათ, ხო? აი რას შეუძლია ცხიმის ტარება, მით უფრო მეტი ხანი იქნებიან ეს
ქოლესტერინის და სხვა ცხიმის სხვა ნაწილაკები და მით უფრო მეტად ოქსიდიზირდებიან, მით უფრო მეტად გაფუჭდებიან სისხლში და მით უფრო კიდევ მეტად ჩაჯდებიან აი აქ. ესაა ლოგიკა რა. და აი ორი მექანიზმს რო დავუბრუნდეთ, ანუ აქ არის რომ პირველ შემთხვევაში რაღაცა იწვევს არტერიის დაზიანებას და შემდეგ უკვე როცა იქ ფორები ჩდება, შემდეგ ხდება ჩაჯდომა და მეორე თეორია არის რომ არ ჭირდება არტერიის დაზიანება და ადამიანი რაც უფრო ბერდება და რაც უფრო ასაკი ემატება, მით უფრო ხდება ნადების დაგროვება. მე ჩემი აზრით, მე რაც წამიკითხავს, მე პირადად მგონია, რომ ჯერ რაღაც აზიანებს არტერიის შიდა მხარეს და ამ შემთხვევაში ხდება ჩაჯდომა აი ყველაფერს, ეს იქნება კალციუმი, ქოლესტერინი თუ რა, თვითონ აი ეს სისხლის თეთრი უჯრედები, რომელმაც შეჭამეს ეს ყველაფერი და იმიტომ რომ ეგონათ მავნებლები და შემდეგ გადიდნენ. მიზეზები რა არის ათეროსკლეროზის, ხო, დავიწყოთ არასწორი კვება, გლიკაცია, აქ გამოსაყოფი არის advanced glycation end products, ხო, ანუ მარტივად რო ახსნათ შაქარი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, ერწყმის პროტეინს და ეს არის შხამი, უკვე ძალიან ძნელია მე ამის ორგანიზმიდან გამოყვანა. ეს შეგვიძლია როგორც პირდაპირ მივიღოთ საკვებიდან, ასევე შეიძლება ჩვენ მხოლოდ შაქარი შევჭამოთ და ორგანიზმში მოხდეს ამის გაკეთება. ანუ რაც უფრო მეტ შაქარს ვჭამთ, მით უფრო მეტად ხდება ეს პროცესი. აი მაგალითად დიაბეტი ვისაც აქვს, ეს არის ძირითადი პრობლემა. ანუ შაქარი რო არის მაღალი, ეს არის ძირითადი პრობლემა. ზედმეტი შაქარი იწვევს ამ გლიკაციას, ამ პროტეინთან ბმას და აი ამ შხამიანი ნივთიერების წარმოქმნას. ხო, აი ხედულობის პრობლემა რო აქვს, იქ ჩანს ერთ-ერთი პირველი, იმიტომ რომ ყველაზე წვრილი ძარღვები არის, ხო, წვრილი სისხლის ისინი არის. სისხლის მიმოქცევა საკმაოდ წვრილი იმ კაპილარებით არის თვალში და ანუ იქ ეტყობა ყველაზე მეტად ამიტომ რა. ამაზე გვექნება გლიკაციაზე, საკმაოდ საინტერესო თემა არის დაკავშირებული. რაც უფრო ზოგადად ნაკლები შაქარი აქვს ადამიანს, მუდმივად მით უფრო ჯანმრთელი არის და ეს არის უკვე 2-4 თანამედროვე ამაზე არავინ აღარ დაობს და აი სწორედ სწრაფი შაქრები, მაგარ გლიკემიური პროდუქტები, ხილი მათ შორის, ბევრი ხილიც, წვენი, იმიტომ რომ წვენში ბოჭკოს გარეშე ვიღებთ, ხო, ანუ ეს საკმაოდ ცუდი არის, რაც უფრო ნაკლები შაქრით მუშაობს ადამიანის ორგანიზმი, მით უკეთესი. მეორე ეს არის ინფლამაცია, ანუ ანთება, ქართულ შესატყვისი ეს არის ამ სიტყვის საუკეთესო. ანთება, კაი რაღაცაა იმ ხრივ, რომ რაღაც რო თქვა პრობლემა გვაქვს, ანუ სივდება, ხო, იმიტომ რომ მიდის იქ სასწრაფოდ ბევრი სისხლი, ტკივა კიდეც და ანუ ორგანიზმი ცდილობს ებრძოლოს, მაგრამ არსებობს ასევე სისტემური ანთება, ხო, როცა რაღაც ტკივა ორგანიზმს თლიანად და ანუ ეს უკვე არის უკვე სერიოზული პრობლემა. ამის საუკეთესო მარკერი არის CRP. ანუ თუ ზოგადად საუკეთესო საზომი ორგანიზმის რაღაც ჭირს თუ არა არის CRP. თუ CRP არის 0.5, 0.6 და ქვემოთ, ესე იგი შეიძლება წყნარად იყოს სავარაუდოდ ორგანიზმს არაფერი არ ჭირს. და ასევე ეს ინტერლეუკინ 6-იც, მაგრამ ძირითადად მაინც CRP. აქ შემდეგი მიზეზი არის ოქსიდაცია. ოქსიდაციაზეც გვექნება ისევ როგორც აი ყველა პუნქტზე კონკრეტული ვიდეო. ოქსიდაცია არის შემთხვევა, როცა ეს ცოტა ფიზიკასთან გვაქვს საქმე, ანუ უჯრედმა რო დაწვას, უჯრედმა რო წარმოქმნას ენერგია, ჭირდება დენი, ელექტროენერგია. ჩვეულებრივ ენერგია ჭირდება, რომ ის ყველა ბიოქიმიური პროცესი წავიდეს. ჟანგბადი აკეთებს, ჟანგბადის იდეა არის ის, რომ ანუ ჟანგბადში აქვს ელექტრონი. ანუ აქვს თავს პროტონი, ნეიტრონი, ელექტრონი. ხო, და ანუ ჟანგბადით შედის ელექტრონი და შემდეგ ამ ელექტრონს გამოიყენებს თითოეული უჯრედი თავისთვის, ანუ ენერგიის წყაროდ. შესაბამისად, ეს ჟანგბადის ნაწილაკები რჩებიან უელექტრონოდ და ხდება მაოქსიდიზირებელი აგენტები ხდებიან, ანუ მათ არ აქვთ ელექტრონი, ასე ვთქვათ, და ანუ შემდეგ აგიჟებულები დარბიან, ხო, ანუ ეძებენ ელექტრონს, აი რკინას რო აჟანგებს ჰაერი, ეგ არის სწორედ, რომ ანუ რო ხდება წყალი, როცა ხდება რკინას, რკინა დენს ატარებს, ხო, ანუ ელექტრონები აქ უხვად და ანუ მარტივად მიდიმოდის და შესაბამისად ეს ჰაერი ართმევს ამ ელექტრონს, იმიტომ რომ თვითონ არის მაოქსიდიზირებელი აგენტი და რკინა ჟანგდება, ხო, ზუსტად იგივე ხდება ადამიანის ორგანიზმში, რაც უფრო ეს მეტი არის, მით უფრო მეტად ხდება ოქსიდაცია. ეს ზოგადად დაბერების ერთ-ერთი მიზეზიც არის, ოქსიდაცია არის, როგორც ინფლამაცია და გლიკაციაც, ეს ყველა.
ასე რომ ეს ოქსიდაცია თუ კი ზედმეტი დოზით არის, ასევე ხელს უწყობს ათეროსკლეროზის წარმოქმნას. გენეტიკა, როგორც ყველაფერში გენეტიკა მოქმედებს, აქაც, მაგრამ არ მგონია 20%-ზე მეტი იყოს გენეტიკის როლი. დაბერება, რომელიც თვითონ არის ფაქტორი, ხო თვითონ არის, საერთოდ დაავადება მიიჩნევს დაბერებას ბევრი. ფიზიკური უმოქმედობა და არ აქტიურობა, იმიტომ რომ როცა უმოქმედობართ, ანუ სისხლი არ მოძრაობს ისე ძალიან და ნუტრიენტები აკლდება, ხო რაც ვახსენეთ თითოეულ უჯრედს და ესეც ფაქტობრივად ყველაფერს აქაც არის ჩამოთვლილი, ხო, იმიტომ რომ უჯრედებს ჭირდებათ ჟანგბადი ენერგიისთვის და ჭირდებათ ვიტამინები, მინერალები და კალორიული ცილა-ცხიმი, ნახშირწყალი. უძილობა შემდეგი მიზეზი პირდაპირ კავშირშია ეს გლიკაციასთან. მე ვატარებ შაქრის მუდმივ საზომს და ანუ როცა ძილი მაკლია, შაქარი არის ბევრად მაღალი მთელი მეორე დღის განმავლობაში. ანუ მთელი მეორე დღე ორგანიზმი ძალიან წვალობს იმის გამო, რომ ბევრი შაქრით უწევს მუშაობა რა, ანუ სტრესია, უძილობა და ანუ ორგანიზმს გონია რა, ახსნა ამის ეს არის, რომ უჯრედს გონია, რომ ესე იგი ენერგია აკლია და ანუ შაქარს ითხოვს და ითხოვს. შემდეგი მიზეზი არის ალკოჰოლი, მოწევა, ანუ ამაზე სხვა ამაში ძალიან გვექნება საუბარი, მაგრამ ეს ყველა მიცის, ხო, ანუ მოწევა იწვევს კიბოს და ანუ ანთებას, ინფლამაციას უმატებს ორივე, ალკოჰოლიც და ალკოჰოლის მიღებაც და მოწევაც. ზედმეტი ცხიმი ლიპოტოქსიკურობა, ანუ ეს ამაზე ნაწილობრივ ვისაუბრეთ, როცა აპობის შევეხეთ. ეს გულისხმობს, რომ თუ კი ძალიან ბევრი ცხიმია, ეს დაავადებაც არის თვითონ ეს ზედმეტ ცხიმიანობა, გენეტიკურიც არის. როცა ბევრი ცხიმი არის, ეს ბევრი ცხიმი ხდება ტოქსიკური. საერთოდ ადამიანს ცხიმის უჯრედი, რაც უფრო ბევრი აქვს, უკვე ტოქსიკურია, იმიტომ რომ ესენი უშვებენ საითოქინს, ასე ვთქვათ, მომწავლავ ნივთიერებებს, პირდაპირ ეს ცხიმი ადამიანს რომელიც აქვს, საერთოდ ყველაფერი კარგად სწორად გააკეთებს ადამიანი, მხოლოდ ის ცხიმი აქვს, ეს უკვე არის მომწამლავი რა. და ბოლოს სტრესი. ბოლო კვლევები უკვე უფრო და უფრო მეტად რასაც ვკითხულობ, აჩვენებს, რომ მხოლოდ სტრესიც კი ამატებს აი ინფლამაციას, ოქსიდაციას და მხოლოდ სტრესი საკმარისია, რომ ხელი შეუწყოს მათ შორის ათეროსკლეროზის და ასევე ძალიან ბევრ სხვა დაავადებას. როგორ ხდება გაზომვა? ხო, აქ არის ორი ძირითადი მეთოდი რა. ერთი მეთოდი არის, რომ პირდაპირ გაიზომო ნადები რამდენი გაქვს, მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე აპროპირებული მეთოდი არის საძილი არტერია, ხო, რომელიც გვაქვს ორივე მხარეს წყვილი, რომელიცაც მიეწოდება ნუტრიენტები twins. აქ ხდება გაზომვა უბრალოდ დასხივებით, რო ეგ ცუდი მომენტია რა თქმა უნდა, რომ დასხივება ხდება. საერთოდ ნებისმიერი ესეთი შიგნით გაზომვა, ხო, ძირითადად საერთოდ არის ეხოთი, ანუ ულტრასაუნდით, ანუ ბგერით, ტალღით, ხო, რომელიც ყველაზე კარგი მეთოდი არის. შემდეგ არის მაგნიტური ველი, MRI-ის შემთხვევაში და არის რადიაცია. რადიაცია ალბათ ყველა ეს ცუდია, შემდეგ MRI და ბოლოს კარგი არის ეს, შედარებით კარგი არის ეს ეხოთი რა. ამ შემთხვევაში ეს რადიაციით ხდება და პირდაპირ იზომება ნადები. იგულისხმება, რომ ნადები რაც არის საძილი არტერიაში, იგივე არის ყველგან აბსოლუტურად. იგივე არის twinში, იგივე არის ხელში და აბსოლუტურად სულ. ეს ახლოს არის კანთან და აქ არის თქვათ უშედარებით მარტივი გასაზომი რა. და ზომავს პირდაპირ ზომავს, რაც გვაქვს გვეუბნება რა. მეორე ვარიანტი არის ლიპიდური პროფილი, ხო, რასაც მივდივარ და ქოლესტერინს ვიზომავთ ხოლმე, რაც არის ძალიან არააკურატული საზომი რა. მე შეიძლება 35 წელი არასწორად ვიკვებე, ძალიან დიდი ნადები დამიგროვდა და ბოლო, თქვათ 6 თვე, თქვათ იდეალურად ვიკვებები, ანუ სწორად ვაკეთებ ყველაფერს და თქვათ ჩამოვა ეგრევე HDL კარგი ესე თქვა წყალებში არასდროს კაი და ცუდი ქოლესტერინა, როგორც ვეძახით ხო ესე გლეხურად რა. კარგი ქოლესტერინის ზემოთავად, ცუდი ქვემოთ ჩამოვა. სულ რაღაც ეს მოხდება თან ორ თვეში. ორი თვე საკმარისია, ხა ჩემ თავზე მე ბევრი კვლევა მაქვს ძალიან გაკეთებული და ორი თვე სავსებით საკმარისია, რომ ქოლესტერინი დაწიო დაბლა, LDL-ი ცუდი დაბლა და HDL-ი მაღლა. და ტრიგლიცერიდები, როგორც შაქარს ამო, ტრიგლიცერიდები წამოვა დაბლა ეგრევე. რაც ასევე ტრიგლიცერიდებს სხვა შორის გაცილებით საინტერესოა ვიდრე ქოლესტერინი რა. ეს საერთო ქოლესტერინი საერთოდ მე მგონი ყურადღება მისაქცევიც არ არის. ასე რომ ეს ლიპიდური პროფილი ზომავს მიმდინარე ამჟამად როგორ ხდება, საერთოდ მივდივართ, მაგრამ ეს მაინც აი 2-3 4 თვიანი ის ფენია, 4 თვიანი ის აქვს რა, ვთქვათ ჩვენება.
რაც თქვა ჩვენ რაც რა თქმა უნდა თუ ვიღაცას რეალურად აინტერესებს პირდაპირ ჯობია გაიზომოს ნადები რამდენი აქვს ეს CIMT არის თუ არა შებრუნებადი ათეროსკლეროზი ну ბევრი ამბობს რომ კი ბევრი ამბობს რომ არა არ არსებობს ამჟამად შეთანხმება ამ თემაზე მაგრამ ნუ ერთი ფაქტორი მიუთითებს რომ კი არის ეს არის ის რომ შიმშილის დროს მაგალითად ჰოლოდომორის დროს ასევე მეორე მსოფლიო ომის დროს როცა ადამიანებს არ ჰქონდათ საკვები და შიმშილობდნენ ძალიან ბევრს და შემდეგ გაკვეთეს ეს ადამიანები მათ არ აღმოაჩნდათ ათეროსკლეროზი ანუ რაღაცამ გააქრო ეს ნადები მათი არტერიებიდან წყაროებიდან და ასე შემდეგ ასევე აღსანიშნავია რომ აფრიკის ბევრ ისეთ სასოფლო დასახლებაში ხო როცა სადაც არ არის თანამედროვე განვითარება შესული სადაც არ არის ტრაფიკების ობიექტები სადაც არ არის გაზიანი გამაგრილებელი სასმელები და ასე შემდეგ სადაც ადამიანები იკვებებიან საკმაოდ ჯანსაღად ახალი ადგილობრივი პროდუქტით საუბრობთ ნაკლებ გლიკემიურ პროდუქტებსაც მიირთმევენ იქ თითქმის არ არსებობს ათეროსკლეროზი და ეს ადამიანები არიან ძალიან ჯანმრთელები ზედმეტი ცხიმით საერთოდ არ აქვთ და ეს არის საკმაოდ საინტერესო ფაქტი და კიდევ ერთხელ ამტკიცებს და შემდეგ ნუ როცა შედის ეს თანამედროვე ბრენდები ხო ტრაფიკების და ასე შემდეგ ამ დასახლებებში მაგათი ამგვარად რურალურ ცენტრებში ხო იქ შემდეგ უკვე ამ ადამიანებს ეწყებათ აი ეს ათეროსკლეროზი, მაღალი შაქარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე საინტერესოა რომ შევხედოთ ათეროსკლეროზს როგორც და ეს არ ყველა გულსის ზღართან დაავადებას როგორც ენერგიის არასწორ მენეჯმენტს ხო? ანუ როცა ორგანიზმი იღებს იმაზე მეტ ენერგიას ვიდრე სჭირდება, აი ეს არის მთავარი პრობლემა რა. ანუ ძირითადად თანამედროვე შემთხვევაში რაღაცის ნაკლებად ხდება. ძირითადად ყოველთვის პრობლემა არის რომ მეტი გვაქვს რა, შაქარი მეტი გვაქვს, ინსულინი და ყველაფერი არის მეტობის პრობლემები ძირითადად. რა არის ინსულინის მიმართ რეზისტენტობა, ხო, რომელიც დევს სათავეში ათეროსკლეროზისაც ჩემი აზრით და კიდე ძალიან ბევრი დაავადების. ეს არის სიტუაცია, როცა იმდენ შაქარს ვიღებთ, რომ ის ინსულინი, რასაც პანკრეასი გამოყოფს, უკვე ვეღარ უმკლავდება და სულ უფრო და უფრო მეტ ინსულინს გამოყოფს. შაქრის იგივე მიღებული შაქრის იგივე დოზაზე. ანუ მაგალითად თუ კი დაუშვათ ჭირდებოდა რაღაც X რაოდენობა ინსულინი შაქრის წაღებას უჯრედებამდე, რომ უჯრედებისთვის მიგოწოდებინა ეს ენერგია, იმის გამო რომ ან შაქარი გავზარდეთ, ან თავიდანვე მიღებული შაქრის დონე მაღალი იყო, ეს ინსულინს უფრო და უფრო მეტი გამოიყოფა ყოველ ჯერზე და პანკრეასი ანუ სულ უფრო და უფრო მეტს გამოყოფს და ნუ ეს რადგან არის ზრდის ჰორმონი ინსულინი, ეს არის ძალიან ცუდი და მავნებელი ორგანიზმისთვის. ზრდის კიბოს უჯრედებს, ზრდის ყველანაირ კუნთს, ეს არა მარტო სკელეტი, იმაზე ჩონჩხის კუნთებზია, ხო აქ საუბარი არის ისეთ კუნთებზე, რომელსაც ჩვენ ნებაყოფლობით ვერ ვამოძრავებთ, მაგალითად არტერიის შიდა მხარეზე არსებულ კუნთებზე, რაც ცუდია. და ნუ ამ შემთხვევაში ეს მაღალი ინსულინი, საერთოდ შაქარზე არანაკლები მნიშვნელოვანიც არის ინსულინი. არ არის საქართველოს პრაქტიკაში მისი გაზომვა, მაგრამ ქოლესტერინის და შაქრის გაზომვაზე უფრო მნიშვნელოვანია რეალურად ეს ინსულინის გაზომვა. ზოგადად შაქრის გაზომვაც ეხლა მუდმივი მონიტორინგი სისტემა არის საინტერესო, როცა გააქვს ხო დაყენებოდა მუდმივად აკონტროლებს შაქარს, იმიტომ რომ დილით როგორც ახლა ჩვენ მივდივართ ხოლმე ლაბორატორიაში და ვიზომავთ, ეს ძალიან არააკურატული, იმიტომ რომ შაქარი ძალიან მოძრაობს, დილით მაღლა იწევს და ეს ლაბორატორიაში დასვლა და იგაზომვა შაქრის ხშირად უმეტეს შემთხვევაში არის არაფრის მომცემ. დაუბრუნდეთ ჩვენ თემას. პრობლემები ორგანიზმში რა იწყება აი ამ ენერგიის არასწორი მენეჯმენტით, ანუ უმეტესწილად უფრო მეტი ენერგიის მიღებით ვიდრე ორგანიზმს სჭირდება. და შემდეგ ამ ენერგიის დასაწყობებით, ცხიმის უჯრედებად გარდაქმნით და ასე შემდეგ. მეტაბოლური სინდრომიც ანუ ამას გულისხმობს. ანუ მეტაბოლური სინდრომი გულისხმობს, რომ 5 მდგომარეობიდან დაავადებას ნაკლებად დავარქვით, ამას ალბათ რომ მდგომარეობიდან ხო ეს სიმსუქნე, მაღალი წნევა, მაღალი შაქარი, მაღალი ტრიგლიცერიდები და HDL, ანუ მაღალი სიმკვრივის პროტეინი და ლიპოპროტეინი, როცა დაბალი გვაქვს, ანუ კარგი ქოლესტერინი, როცა დაბალი გვაქვს, აი ამ სიტუაციიდან 3 თუ გაქვს, ამ 5-დან ესე იგი პირობითია ძალიან, რა თქმა უნდა, არააკურატულია ესეც.
აქ უბრალოდ იზომება ის, რომ ანუ რამდენად მიდრეკილი ხარ აი ამ ინსულინის მიმართ რეზისტენტობაზე უფრო ვთქვათ მარტივად და უხეშად რა. თუ მუცლის სიმსუქნე საკმაოდ ცუდი არის, თუ მაინდა-მაინც სიმსუქნე ჯობია კანქოში იყოს, ხო დაგროვილი. ნაკლებ პრობლემას ქმნის, მუცლის სიმსუქნე უფრო პრობლემურია და ამაზე კიდევ უფრო პრობლემურია ღვიძლის სიმსუქნე, ანუ ღვიძლის გაცხიმოვნება, ასე ვთქვათ რა. ანუ მაღალი წნევა ესეც პრობლემატურია, იმიტომ რომ მაღალი წნევა ეხმარება ამ გულსისხლძარღვთა დაავადებას, სინერგიული ეფექტი აქვს რა, ანუ სისხლმიმოქცევის სისტემაში ნებისმიერ დაავადებას და წნევას, ათეროსკლეროზს და წნევას ერთმანეთს აძლიერებს. წნევა განსაკუთრებით საშიშია ღამე, ძილის დროს, თუ ძილის დროსაც ის არ იწევს დაბლა, ამ შემთხვევაში, ანუ არის ხო აპარატურა რომ ძილის დროსაც გაიზომოს, თუ ძილის დროსაც არ იწევს ქვემოთ, უკვე ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ათეროსკლეროზთან და შევიწროებასთან გვაქვს საქმე. იმგვარ შევიწროებასთან, რომ უკვე წნევაზეც მოქმედებს, ну, ძალიან ცუდი. თორემ ну, რაღაც დოზით შევიწროებული ჩემი აზრით ყველას გვაქვს რა. და ის იწყება ბავშვობიდან და არა იმიდან სუქანი ბავშვი რომელიც არის ხო ძალიან ცუდი არის იმიტომ რომ მეტი ტემპით ეწყება მასვე რა ეს არასწორი მენეჯმენტი და ეს ბევრი ცხიმი, ბევრი შაქარი რა თქმა უნდა ნადებს უფრო და უფრო ზრდის. სისხლის მაღალი შაქარი ამაზე ვისაუბროთ. მაღალი ტრიგლიცერიდები რომელიც პირდაპირ აჩვენებს შაქრებს ხო შაქარი როცა ღვიძლი თვლის რომ მეტი აქვს შაქარი ეგრევე გარდაქმნის ტრიგლიცერიდებში. და ეს ტრიგლიცერიდები და დადიან შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში ისინი ოქსიდიზირდებიან, ეხმარებიან ათეროსკლეროზს. და ნუ ეს HDL-ი, რომელიც არის მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინი, რომელიც კარგი ქოლესტერინად რომელიც ითვლება, ხო ეს თუ დაბალია, ესეც ცუდია. მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ესეც არ არის საკურატული საზომი, მაინც ესეც პირობითი რაღაცა არის. ნუ აქ ზემოთ მოყვანილია რაღაც ორგანიზმში რა არის მეტაბოლიზმი, ხო? ის რო თქვა შედის კალორიები ის ნივთიერებები რომლებიც ნუ კალორიებში გამოხატულ ენერგიას გვაძლევენ ნახშირწყლებით ცხიმი და ცილა თუმცა ეს კალორიები არა აკურატული საზომი ხო კალორია არის უბრალოდ ფიზიკური საზომი თუ რა ენერგია ჭირდება რომ 1 გრამი 1 ლიტრი წყალი ავადულოთ მაგრამ აქ არ ზომავს სწორად ადამიანის შემთხვევაში რა არის შემდეგ უკალორიო ისინი ნივთიერებები, წყალი, ვიტამინები, მინერალები და ჟანგბადი, ხო, რომელსაც ვისაუბრეთ, რომ ელექტრონის შესატანად არის საჭირო. და ნუ გამომავალი რა არის ორგანიზმიდან, არის ATP, ენერგიის ერთეული უჯრედებისთვის, ადენოსინ ტრიფოსფატი, წყალი და ნახშირორჟანგი, რომელსაც ამოვისურვებთ. გადავიდეთ ახლა მეორე მიზეზზე, 17%-იან მიზეზზე, სიმსივნეებზე. ორივე შემთხვევაში, ქალისა და კაცის შემთხვევაში არის ერთი გამოკვეთილი მიზეზი, ქალის შემთხვევაში მკერდის და მამაკაცის შემთხვევაში ეს ფილტვის და ბრონქების წამყვანი მიზეზები. შემდეგ არის მეორე ნომერი მიზეზები, ასე ვთქვათ, მამაკაცის შემთხვევაში პროსტატის, ქალის შემთხვევაში საშვილოსნოს და ნუ სხვა კიდევ ტიპის სიმსივნეები, კოლორექტალური არის ორივე შემთხვევაში 4-ულში და ეს არის გამოსაყოფი. ნუ რა შეიძლება ვთქვათ ამ სხვადასხვა სახის სიმსივნეებზე, რომ ორი რაღაცით შეგვიძლია დავაჯგუფოთ. რა პირველი აღმოჩენის სიმარტივით, აი ხა პროსტატის კიბო მაგალითად მარტივი ხო PSA სისხლის ტესტი არის და პროსტატის კიბო მარტივად შეიძლება რომ ადამიანმა აღმოაჩინოს. კოლორექტალურიც არის ხო, ვთქვათ სისხლით განავალში ან კიდევ სხვა ინვაზიური მეთოდებიც არსებობს. მაგრამ ნუ შედარებით უმკივნეულოა ასე ვთქვათ დადგენა, ვიდრე მაგალითად ფილტვის და ბრონქების რაც ვისაუბრეთ, სამი ტიპიდან, ვთქვათ ეკოსკოპით, ანუ ბგერით რა, ტალღებით ვერ დადგინდება, ანუ ამას ჭირდება რადიაცია, რაც რა თქმა უნდა ცუდია ორგანიზმის დასხივება რომელსაც და მეორე არის ვთქვათ რა შანსი აქვს ადამიანს გადარჩენის, როცა ეს კიბო აღმოუჩნდება. აქ რაც არის სტატისტიკა მოყვანილი, ეს არის გარდაცვალების მიზეზები. ეს არის დამართვის მიზეზი. აქ არის რა რითიც გარდაიცვალა ადამიანი. აქაც ძალიან განსხვავდება მაგალითად ანუ კოლორექტალური სიმსივნის შემთხვევაში, ანუ ადამიანს გაცილებით მეტი შანსი აქვს ვიდრე პანკრეასის კიბოს შემთხვევაში, რომელიც ფაქტობრივად სიკვდილის განაჩენია, ხო? ასე რომ აი ეს ორი რაღაცა აღმოჩენის სიმარტივე და თქვათ აღმოჩენიდან თქვათ რა შანსი აქვს ადამიანს გადარჩენის, ამ ორი რაღაცით ჯგუფდება ეს ყველა სიმსივნე. კიდე ის არის საინტერესო სიმსივნის შემთხვევაში, რომ რაც უფრო ადამიანს ასაკი ემატება, ანუ რა თქმა უნდა კიბო თავიდან მატულობს შანსი, მაგრამ შემდეგ მოდის უკან.
ესე იგი 70 წლამდე ადამიანს თუ არ დაემართს იმ სულს, შემდეგ შანსი კლებულობს. რა თქმა უნდა, ემართება ისე, მაგრამ შანსი კლებულობს. ეს შეიძლება ნაწილობრივ სულთა მათემატიკურად განპირობებულია იმით, რომ სისხლის მიმოქცევის სისტემით გამოწვეული სიკვდილიანობა ძალიან მაღლა მიდის ეგრევე და შეიძლება ეს ასწრებს, შეიძლება საერთოდ მათემატიკური თემაც არის. აქვე ჩავყარე ასე თქვა რამდენიმე საინტერესო სტატისტიკა, ეს არის 2002 წლიდან 2023 წლამდე, ბოლო 20 წელიწადში გაორმაგდა პოლიკლინიკების რაოდენობა და გაორმაგდა მიმართვიანობა. ეს შეიძლება იყოს იმით, რომ ბევრი პოლიკლინიკა გავხსენით, შეიძლება აღრიცხვიანობა არის მეტი თქვენთვის მომინდვია ამაზე ფიქრი, მაგრამ ფაქტი არის, რომ გაორმაგდა მიმართვიანობა. რამდენ ცხოვრებზე მოდის ერთი აფთიაქი, ხო საქართველოში არის ძალიან ბევრი აფთიაქი, ეს მიუთითებს, რომ რამდენ ჯანსაღი ერი ვართ და აი ევროპის საშუალო 27 ქვეყნის საშუალო 3571 ადამიანზე მოდის ერთი აფთიაქი. დანია არის პირველ ადგილზე 11000 ადამიანზე მოდის ერთი აფთიაქი და საქართველო არის ბოლო ადგილზე 1021 ადამიანზე მოდის ერთი აფთიაქი, საბერძნეთია ჩვენთან ყველაზე ახლოს, თითქმის იგივე რაოდენობით. ექიმების რაოდენობა იგივე არის, თუ კი არის ევროპაში საშუალო 3.9, საქართველოში 6.6, ძალიან ბევრი ექიმი გვყავს. სამწუხარო თუ საბედნიერო. და ბოლო თემა ეს არის სიცოცხლის ხანგრძლივობა, აქ არის 30 წლიანი ნაჩვენები ხანგრძლივობა 1994-დან 2023-მდე, 70 წელი იყო და ამ 30 წელიწადში გაიზარდა 4-5 წლით. აი აქ ქონდა ვარდნა ეს კორონავირუსი და შემდეგ ისევ ავიდა საბოლოო ჯამში არ დაკარგა ტემპი და აქ ნაცრისფერი არის ქალი და მამაკაცი არის ნარინჯისფერი, ხო, ანუ განსხვავება. სხვა შორის აქ ისაა კიდე საინტერესო, საქართველო არის პირველ ადგილზე, ერთ-ერთ პირველ ადგილზე მსოფლიოში აი განსხვავებით კაცებსა და ქალებს შორის სიკვდილიანობით, ანუ ქალები გაცილებით მეტ ცხოვრობს საქართველოში შედარებით კაცებთან. აი აქ არის შეხედეთ 9.54 წელი. ну საკმაოდ დიდია, მხოლოდ რუსეთი და უკრაინა გვისწრებს, ასე ვთქვათ, ამ მაჩვენებლით გასაგები მიზეზების გამო რა. აი ეს იყო სულ გარდაცვალების მიზეზებთან დაკავშირებით. აქ ძირითად თემებზე რაც არის, ოქსიდაცია, გლიკაცია, ინფლამაცია, მნიშვნელოვან თემებზე, რა თქმა უნდა, მექნება მე ინდივიდუალური ვიდეოები. ეს იყო ზოგადი მიმოხილვა ამ გარდაცვალების მიზეზების საქართველოში. იმედი მაქვს, რომ მიიღეთ თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია დროებით.